Hoje eu meu irmão aqui na Drash, eu não tenho mais chefe Roblox, com Minecraft, Drash, eu não tenho mais chefe de programa, com Kai, meu irmão, então eu chamo de lá para aqui, então meu irmão, eu não tenho mais chefe para cop, da Drash, eu não tenho mais chefe de scuba diving, eu não tenho mais chefe de scuba diving, eu não tenho mais chefe, mas eu não tenho mais chefe de Zalian Bear, eu não tenho mais chefe de Zalian Ditran, mas eu não მა ყველაფერი აღებული. ახლა პირველად შემოვედი. აი არ ვიცი საერთოდ რა აპდეიტებია ახალი. და ხო. მაგრამ სამაგიეროდ რაღაცები მაქვს რა. ფული შეხედეთ რამდენი მაქვს 903. ამიტომ ხო. კაი, ხმას გამოვთავ, იმიტომ რომ კი ხმა გამოვთე, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხმა აქვს, ამიტომ ხო. კარგი, აქ უკვე რაღაც აპდეიტებს ხედავ. ხო, ეს ყველაფერი მე ავიღე ადრე. და ხო. ეს არის პირველი ისა. რაღაცა ავიღე. ეს არის პირველი, ასე ვთქვათ, ანუ ჩესაცმელი. ეს არის ყველაზე პირველი გვეძლევა. მეორე მაქვს IS პირატების. კიდე მაქვს ეს, რომ რა ნუ რაღაც ცეცხლის ზონებით რაღაცები არის და იქ რო შევწრო და არ მოკვდეთ. და მაქვს ეს რადიაციისთვის და ყველაზე ძნელი ასაღები იყო ეს. ანუ ანუ ორი ცალი ის აქვს. ორი ისაქ რა, გაზის ისა. ეს კი არ ჰაერის და ამიტომ დიდი ხანი ძლებს წყლის ქვეშ. ეხა აქ უნდა ვაგრო ფული. ხო და კიდე. აქ ვიღაცას ქონდა დავალება. ხო, კიდე რა მაქვს? კიდე მაქვს ეს. რა მოტივტივი და კიდე მაქვს ფანარი. და კიდე მაქვს ესე ჩარჩავი და ქონდა კიდე მაქვს GPS. კარგი, ეხა ამაო დავანცეს მე დავალება, ვიღაცა უნდა დაიკარგაო. კარგი და რაღაცა დაგვემატა. აქ რა დაგვემატა? არ ვიცი და ვერც პოულობ, ამიტომ კაი, ამის დავალებას სამწუხაროდ ვერ შევასრულებთ. კაი, აქ ძალიან ბევრი აპდეიტი არც არის. ხო, მაგ ყველაფერი მაქვს ნაყიდი, ამიტომ ხო მე შევფერს აღარ ვიყიდი. თან ყოველგვარ ფულს. ახლა გაჩვენებთ ადგილებს, სადაც შეიძლება რაღაცები. მაგალითად აქ. ეხა რაღაცა მაიღო უკვე, ამიტომ აღარა. აქ კიდევ ბევრი ფული ჩნდება ხოლმე. და კიდევ ერთ მაგარ რაღაცას გაჩვენებთ. ეხა ჩქარა მოცურავ. და ის სადღაც აქ არის, მაგრამ თუ არ გექნებათ. აი ესეთი. იქ ვერ ჩასურავთ. ან ესეთი. არა, ესეთი ძალიან ისა ძნელი გასაკეთებელი. ეს კი არ უნდა ვიპოვოთ, უნდა გავაკეთოთ, ეს კი არ უნდა ვიყიდოთ, უნდა გავაკეთოთ. ამიტომ ხო, ეხა უყურეთ რენელა ჩავდივარ ესე. მაგრამ შემიძლია ესე მეღოთ ჩქარი ჩავარდები. კაი, აქ არის ზვიგენი, ამიტომ უნდა მოვერიდოთ. და იქ ერთი გემი ჩაძირული, სადაც ჩვენ ახლა მივალთ. აი ზვიგენი. და იმ გემში გაჩვენებთ მე რაღაცას. ახლა შოდისაო ვიხჩობი, ამიტომ ვიხჩობი რა, ანუ მალე დავიხჩობ. კაი, ახლა შეგერ მარ დამინახოს. აა, დამინახა, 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 დამინახა. დავქნათ.
ხო. კარგი. ჯერ ერთი ანუ გემზე მე ესეთი რაღაცა. მე კიდე თუ აღვსურავთ, აი აქ. არის კიდევ ერთი ესეთი. და კიდე ყველაზე მაგარი შეგვიძლია. აი აქ შევწუროთ ესე. აუ არა, ვიშოვე. აი ჯერ მაინც არ გამითავდება ის რაღაცა, ამიტომ ცოტა ხანი იმედია გავძლებ და აქ უნდა იყოს სადღაც და აქ იყოს. არ არის მიშველის. ა გამახსენა, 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 ჩქაურა წავიდა. აი აქა. და აი აქ უნდა შევიდეთ და აქ არის ეს. So, ამერა გვიმატა ერთი ისა. ანუ ერთი ჰაერის ბალონი უკვე აგვივსო. ეგა ძალიან კაი. კარგი, ახლა აქ ანუ ბევრი რაღაცებია კიდევ. გაჩვენოთ ერთ რაღაცას. ეხა გამკრალია, მაგრამ ანუ აქ ჩნდება ხოლმე და რო გავყიდო ზამბერფულს მოგცემენ. ხო, აქ კიდე ზამბერ ყუთებია. რაც ბერფულს გვაძლევს. და ხო, კიდე აქ აი ტახსზე ჩნდება ხოლმე რაღაცა, მაგრამ კიდე უკვე მომასტრეს აღება, ამიტომ ხო. კაი. ნუ ეხა უკვე დაროარო დავასრულოთ, ძალიან პატარა იყო ეს ვიდეო, ვიცი. მაგრამ რაღაცა საიდუმლოების რაღაცა გაჩვენეთ, ამიტომ ხო, ახლა დავასრულებ ამ ვიდეოს. მე ვიყავი Red Black-ი და კარგად.